უნდა ნახან აუცილებლად რა უყომ რა უთხრა მე. მაგარი ოპერატორი. ხო, აქაც კი ძირისაც აქვს. მთელი პირი კბილებიც აქვს სავსე, რა უნდა? აჰა, ეგა არ მოვიდნენ ის მამაოები, არ მოვიდნენ ეტა რა. აბა სად არიან? მამალი ძაღლებითა მოვიდნენ. ეს უკვე მამაო არის იმის ძაღლი. აი ეს აი აქ გაჩერი იცი როგორ და აი ეს უნდა გასინჯო უნდა კბილებს უნდა გასინჯო. მართლა რა მხელა. რამდენი ხნისა დაიცა? ხო მაიცა რეს სახელი რეს. დარწმუნებული ხარ რომ ძაღლია ეგ ა? მამა ბასილი დავწერათ არა? მაგის მამა ბასილი. სამებაში ყავ? ძალიან დამილო. სლოვანი რამდენია? ხუთი. ხუთი წლის ძაღლია. დაღლილია რაღაც დარბენია, როგორც ეტყობა სულ დუჟი გაქვს. აი ეს უნდა აუწია ეს ნუ ნახათ. აქაც კი მატერიალი, აქაც კი ესე მატერიალი, ესე მატერიალი. აი ეს აქაც კი ახლა ცდილობენ რომ კბილები უნახონ. აბა აი ეს ჩვენ დავინახათ. აბა პრიკუსი გვარი აქვს. დაუხურე. დაუხურე პირი, დაუხურე. დაუხურე და ჩაიკვნე და შახოლს ენასა. აბა მოდი აქ მაიყვან აბა მიდი ხალხი უყურებს უნდა დავანახოთ თუ არ დავანახეთ მაშინ აი ეს მაგნა ძაღლია? არა, მგონი დათვია, რავი რა. აბა აუ ვერ გააღებინე. აა სწორია. კი პირდაპირ აქვს, პირდაპირ. პირდაპირ. აბა ეხლა გვერდის ამიბე. ა? გვერდის კბილები. ზევით ხო ვითი. მოდია. წინ დამიდექ. დაიღალა. ეუ. ოიმე იგე კრიმინალები ხო აქ იგე იქაც აქვს, იქაცა. აბა მეორე მხარე იქიდან დავანახე იქ კი ზევითები. ზევითები აქათი აქვს, იქითი. აქაც აქვს. მომისმინე თო, ხო, ძირაც აქვს. კამერას გვერდზე ნუხრი ესე დაიჭირე. სულ ყველა ნორმაზე აქვს. თორე მერე ესე გამოვა. ეს შვილია, ის მამა არის. ბერებს ყავს სამებაზე.